წრის და ზაზა სარალიძის შეხვედრის მოლოდინში ვართ, თქვენ საინტერესოა შედგება თუ არა ეს შეხვედრა. ვინ იქნება საქართველოს მთავარი პროკურორი? რამდენიმე გვარი ვრცელდება. ერთი ვარიანტია შალვა შავგულიძე, რომელიც ევროპული საქართველოს კანდიდატია. მეორე ანადოლიძე, თუმცა დოლიძესთან ამაზე ოფიციალურად ჯერ არავის უსაუბრია. ვასილ დაბრუნდაშვილი არკვევს დეტალებს. ვასილ, რას ამბობენ შავგულიძე და დოლიძე? დორნიკე, სახელდება რამდენიმე გვარი, მათ შორის არის შალვა შავგულიძე, ანა დოლიძე და ლია მუხაშავრია. ჩვენ მუხაშავრიას ვესაუბრეთ ცოტა ხნის წინ, რომელიც აცხადებს, რომ ის ბოლო პერიოდია ცხოვრობს გურიაში და არაპირებს თბილისში დაბრუნებას და მით უფრო არაპირებს მთავარ პროკურორობას. რაც შეეხება შალვა შავგულიძეს, საკმაოდ რთული არის მისი შეფასებით, რომ დღეს იყო მთავარი პროკურორი და ასევე შალვა შავგულიძე აცხადებს, რომ თუ ქვეყანა სურს ობიექტური მთავარი პროკურორი, მაშინ ხელისუფლებამ არჩევანი უნდა გააკეთოს მასზე. შალვა შავგულიძის განცხადებით ჯერჯერობით ხელისუფლების მხრიდან მას არავინ არ დაკავშირებია. ანა დოლიძესაც ვესაუბრეთ კანდიდატურასთან დაკავშირებით. დოლიძე აცხადებს, რომ ის კანდიდატურასთან დაკავშირებით გავრცელებული ხმები ჯერჯერობით მხოლოდ არის გავრცელებული ინფორმაცია და ოფიციალურად მას არავინ არ დაკავშირებია ხელისუფლების წარმომადგენლების მხრიდან. ძალიან რთულია დღეს აი ამ ფუნქციის შესრულება დღევანდელ სიტუაციაში, მაგრამ რა თქმა უნდა მე პასუხისგებლობას არ გავექეცი და თანხმობა განვაცხადე. გადაწყვეტილებას მიიღებს სათანადო პროცედურების შესაბამისად. ფაქტიურად მართველი პოლიტიკური ძალის ხელშია ბერკეტი, მთავარი პროკურორის დანიშნვის, ასევე მისი გადაწყვეტა. ნია წულუკიანისთვის თქვენ რამდენად მისაღები კანდიდატურა ხართ ბატონ შალვა? იცით რა, არ ვიცი ახლა კონკრეტულად თიასთვის, მაგრამ მე ვიტყვი ესე, თუ მართველი პოლიტიკურ ძალას სურს ობიექტური მიუკერძოებული პროკურატურა, მაშინ მე ვიქნები მათთვის მისაღები კანდიდატურა. თუ მართველ ძალას უნდა რომ პროკურატურა კლავ იქნეს მისი კონტროლის ქვეშ დატოვებული, რა თქმა უნდა ასეთ შემთხვევაში მე არ ვიქნები მისაღები კანდიდატურა. მე არაერთხელ მითქვამს, რომ სისტემას ჭირდება სერიოზული და ძირეული რეფორმა და ბუნებრივია ფორმალურ პროცესზე ჯერ კომენტარს ვერ გავაკეთებ, იმიტომ რომ ეს მხოლოდ და მხოლოდ მოარული ხმები ამ ეტაპს. თქვენთან კონსულტაციები ამ საკითხზე იყო? ფორმალური თვალსაზრისით ხელისუფლებიდან არავის მხრიდან და მხოლოდ და მხოლოდ დიდი მადლობა ყველა იმ სამოქალაქო ჯგუფს, რომ ვინც ჩათვალა, რომ მე კარგი კანდიდატურა ვიქნები. თქვენი პოზიცია მისაღები იქნება თუ დასახელოთ? არა, ჩემ პოზიციას მოგახსენებთ მაშინ, როდესაც ვინმე გადაწყვეტავს, რომ ამ თემაზე დამელაბარაკოს. მანამდე ეს არის უბრალოდ მოარული ხმები და მე მადლობას ვუხდი იმისთვის, რომ ხალხს ვახსოვარ სწორედ ამ შესაძლებლობისთვის. კანდიდატურასთან დაკავშირებით კეთდება შეფასებები უმრავლესობაში და უმცირესობაში. ცოტა ხნის წინ ვესაუბრეთ თამარ ჩუგოშვილს, რომელიც აცხადებს, რომ კანდიდატურა უნდა იქნას შერჩეული კონსულტაციების შედეგად. რაც შეეხება ევროპულ საქართველოს, ევროპულ საქართველოში აცხადებენ, რომ მათ უკვე დაასახელეს საკუთარი კანდიდატი შალვა შავგურიძის სახით და ისინი აცხადებენ, რომ სწორედ მათი კანდიდატი უნდა იქნას წარდგენილი მთავარი პროკურორის კანდიდატურად. მთავარი პროკურორის არჩევის საკითხი კანონმდებლობით არის საკმაოდ დეტალურად დარეგულირებული. ის ითვალისწინებს მათ შორის კონსულტაციებს საზოგადოების სხვადასხვა წარმომადგენლებთან და სწორედ ასეთი კონსულტაციების მეშვეობით წარიმართება ახალი მთავარი პროკურორის შერჩევის პროცესი. რამდენადაც მე მაქვს ინფორმაცია, ძირითადი წამყვანი როლი ამ ყველაფერში გააჩნია იუსტიციის სამინისტროს და თავად პროკურატურას, უკვე შემდგომ საქართველოს მთავრობას და საქართველოს პარლამენტს. მე მესმის, რომ ქართულოსნებას უნდა თავისთვის კომფორტული კანდიდატი რო ყავდეს, მაგრამ კიდევ ერთხელ ჩვენ მიგვაშია, რომ უნდა იყოს ადამიანი, რომელიც არ მოდის ხელისუფლების და ქართული ოცნების გუნდიდან, არ არის ამ წუთში გუნდის წევრი, არის გარეთ ყოფი ადამიანი, რომელსაც აქვს ასევე გამოცდილება ამ საკითხებზე მუშაობის. ამიტომ მიგვაშია, რომ უნდა იყოს შალვა შავგულიძე და რა თქმა უნდა ჩვენ ყველაფერს ვიცავთ იმისთვის, რომ ჩვენი კანდიდატურა გავუტანოთ. თუმცა კიდევ ერთხელ ამას ჭირდება კონსოლიდირებული პოზიცია ყველა ძალის, მათ შორის სხვა ოპოზიციური პარტიების, მათ შორის სამოქალაქო საზოგადოებების, რომ ამ თემაზე არ ვიყო დაქსაქსულები და რაღაც შიდა პოლიტიკური ქულების დაწერის მიზნით არ მოვახდინოთ ამ კონკრეტული იდეების ტორპედირება. პროცედურა საერთო ჯამში ერთვეში უნდა შესრულდეს. მთავარი პროკურორობის კანდიდატებს შეარჩევს იუსტიციის მინისტრი თია წულუკიანი, შემდეგ ის გადაუგზავნის კანდიდატებს საპროკურორო საბჭოს. საპროკურორო საბჭო შეარჩევს ერთ კანდიდატს, დაუბრუნებს იუსტიციის სამინისტროს და შემდეგ უკვე თია წულუკიანი ამ კანდიდატს გადაუგზავნის მთავრობას, რის შემდეგაც მთავრობა გადაგზავნის საკანონმდებლო ორგანოში დასამტკიცებლად.